პირველად კი არ თქვა მსაუბრა ჩვენთან ურთიერთობაზე. ჯერ კიდევ შევარდნაძის ხელისუფლების დროს პრიმაკოვი აქ ჩამოდიოდა და გვეხვეწებოდნენ შუამავალი ის იყვნენ აფხაზები გვეხვეწებოდნენ ჩვენ ფედერაციაზე და საერთოდ სამაჩაბლო ავტონომიის იქით არ მიდიოდა. შემდგომში სააკაშვილის დროსაც გახსოვთ ალბათ რომ პრიმაკოვის დაბადების დღეზე რუსეთმა რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა თქვა რომ რატომ არც არაო აფხაზეთსა და სამაჩაბლოს ტერიტორიის დაბრუნებაო. ეხლა აი მე მინდა რომ აი თქვენ იქნება ასე ამოვიღოთ ეს კადრები რომ არაერთი მესიჯი წამოსულა. მაგალითად იყო ასევე მესიჯები ამ ხელისუფლების პირობებში რომ ჩვენ მზად ვართ უვიზო რეჟიმი იყოს რუსეთთან და გამოვიდა შემდგომ ვიცესპიკერი ჩუგოშვილი რომელიც იყო უფლებამოსილი ჩვენო ესეთ ღალატზეო და ესეთ მზაკრობაზე არ წავალთ. ეხლაც გამობძანდნენ აი ამ განცხადების შემდგომ, როდესაც გაკეთდა პატრიოტ ალიანსის მხრიდან ეს განცხადება და თქვეს რომ ჩვენო მზათავართო მარტო ჰუმანიტარულ საკითხებზე ვაწარმოთ მოლაპარაკებაო, ფრენებზეო, ვაჭრობაზეო. აი მე არ ვიცი, აი ზოგჯერ მგონია რომ ერთი ავლი ბზურაბაშვილიც ვეღარ უშველი და ამ ქვეყანა ტერიტორიები დაკარგული გაქვს და ესე იგი იმ წვანილზე და კომბოსტოზე უნდა ელაპარაკო ქვეყანას, მაინტერესებს ვინ ტერიტორიაზე. როდემდე შეიძლება ესე ვიყოთ, მაგრამ მე კარგად მისვის ამ ხალხის პოზიციები. მე ხო გეუბნები თქვენ ვარ ჩვენ დასავლეთის კოლონია. ეს ხალხი სხვანაირად ვერ იტყვის, ვერ იტყვის ვერაფერს.